ჩამოვედით ალაზნის პირას. იცი როგორი საბიჭლება მრჩება, რომ მიუხედავად იმისა, ისიც კი რო გადავდოთ, რომ ულამაზესი ხეობა არის კი არა და ველი ალაზნის ველი ულამაზესი არის. მე მგონია რომ ამ მდინარეს კახეთისთვის განსაკუთრებით რაღაც საკრალური დანიშნულება აქვს რა და ძარღვია რა, მოდი ესე ვთქვათ, ალაზანი არის ცენტრალური არტერია, ხო რა, რაღაც ნამდვილად. ეგეცვალა ალაზანი. აი აქ იყო უღრანი ტყე. აი ვერ შეხვიდოდი შეგით რა და თენგომ გაწმინდა გაასუფთავა რაღაცა. მოდი ალაზანზეც გადავიხედოთ. გადავიხედოთ, 50. როგორც გითხარით, ეს დამშრალი იყო, არ იყო და თენგომ აღადგინა ეს სვიმები მეთევზეებისთვის გაამზადა. რაც მეთევზე მივიდა, ეს ხეებიც არ იყო თვითონ დარგო, ეს ყვავილები, რა ვიცი, ხეები, ყველაფერი მოაწესრიგა. ეტყობა, რომ აი თითოეულ დეტალზე ნაფიქრი არის რა, როგორ სად ხე უნდა იყოს, სად შეჭრილი უნდა იყოს, ესე გადასარევი მშვენიერ. აი თვითონ უფრო კარგად მოგვიყვება ეხა ჩამოვა. ხო, ამ ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ ადგილს თვითონ და ჯობია თენგო მოყვეს.